predicatori. Webguardia thetoptens.com ინგლისური როკ ჯგუფის The Rolling Stones-ის საუკეთესო სიმღერების ტოპ 10-ს აქვეყნებს. ათეულში მეხუთე ადგილი უკავია სიმღერას სახელწოდებით You Can't Always Get What You Want. ავტორები მიკ ჯაგერი და კით რიჩარდსი არიან. სიმღერას ინგლის სახით 1968 წელს გამოვიდა. ერთი წლის შემდეგ კი ალბომში სახელწოდებით Let It Bleed შევიდა. მეოთხე ადგილი წელად ხვდა სიმღერას I Can Get No Satisfaction. ის 1965 წელს ალბომში Out of Our Heads შევიდა, რომელიც ჯგუფისათვის მესამე ბრიტანულ და მეოთხე ამერიკულ სტუდიურ ალბომს წარმოადგენს. 1965 წლის 29 ივლისს ის ლეიბლმა London Recordsმა გამოსცა. მესამე ადგილი მიაკუთვნეს სიმღერას Gimme Shelter, რომელიც 1969 წელს სინგლის სახით გამოსცეს. სიმღერა მალევე გახდა პოპულარული, დღემდე ის უამრავი ფილმის საუნდტრეკად გვხვდება. სიმღერის ავტორები მიკ ჯაგერი და კით რიჩარდსი არიან. Sympathy for the Devil ეს არის მესამე ადგილზე მყოფი სიმღერა. იგი სინგლის სახით 1969 წელს გამოიცა. შეტანილია ალბომში Beggar's Banquet. სიმღერა უამრავმა მუსიკოსმა გადაამღერა, მათ შორის ოზი ოსბორნმა. ის ასევე გვხვდება ფილმის ინტერვიუ ვამპირთან საუნდტრეკად და გამოყენებულია კომპიუტერულ თამაშში სახელწოდებით Call of Duty Black Ops. სანამ სიმღერას გამოსცემდნენ, საინტერესოა, რომ მისი სამუშაო სახელი The Devil is My Name იყო. და ბოლოს პირველი ადგილი დაიგავა სიმღერამ Paint It Black. სიმღერა 1966 წელს გამოიცა და ალბომის Aftermath პირველ სინგლს წარმოადგენდა. ბრიტანეთის და ამერიკის ჰიტაღლუმებში სიმღერა გამოსვლისთანავე პირველ ადგილს იკავებდა. 2004 წელს ჟურნალმა Rolling Stone-მა Paint It Black 500 ყველა დროის საუკეთესო სიმღერებს შორის შეიყვანა. Комуникатори.